Tower politicul temeze sau barcuit rapt și un stumartan studia și șemă guerta arciul tală cu ață parlamentul este amul domaris moat gile sa gamu și dobisa pe tonu arciul modit tavit o prezident este impeachment este temit mitu metes rog zildeba constituții demonstrativul dar oeva scudoma ceani și nulia magram prezident i-am pus mă cumedeps sa cutari drist esrigit rucur raix neba misia se tina bici e ras misi imedia cu sara zildeba prezident sa gamu și dobisa gmad lopt mozovi stuis mă salme bici un stane mucala keps Rachehba impeachments polotroindel mamovlenema kidev ertkhel dagvartsmona rom parlamentidan saparlamento umravlesobis politikuri da samartlebrivi reaktsia iqo sori martebuli da impeachmenti realurat aris is nabiji romelits chvens kvaqanas momavalshi daazgvs im shetsdomebisgan rats tsarslushi samtsukharot დაუშვით ჩვენ თუ ჩვენმა წინათაობებმა მე მინდა შევახსენო ჩვენ საზოგადოებას თუ სანამდე მიიყვანა საქართველო იმან რომ ლიდერები წარსულში თვლიდნენ რომ მათი გადაწყვეტილება მათი სურვილი ის რის თითქოს მათ ჯეროდათ იყო უფრო მაღლა იდგა ვიდრე კონსტიტუცია ვიდრე კანონი და ვიდრე ადამიანის უფლებები ამან მიგვიყვანა სამოქალაქო ომთან მიგვიყვანა პოლიტიკურ კრიზისებთან და ქვეყანა წლებით დახია უკან რომ არაფერი ვთქვა ეკონომიკაზე და განვითარების ტემპებზე მაგრამ იმპიჩმენტის თემა ეხება ახლა ძალიან კონკრეტულ საკითხს სალომე ზურაბიშვილის ვიზიტებს სადაც პრეზიდენტი ამტკიცებს რომ ის ქვეყნის ევროპული მომავლისთვის იბრძვის და აკეთებს იმას რასაც ხელისუფლება ან ვერ აკეთებს ამაზე რაპასუხია ყველა ასე ამტკიცებდა მე მაგიტომ მოვიყვანე ეს მაგალითები რომ თქვენ რო წარსული უკან დააბრუნოთ და კიდევ ერთხელ შეაფასოთ, ნახავთ, რომ ყველა ლიდერსს ჰქონდა მაშინ თავისი არგუმენტი. ისინი ამბობდნენ გარკვეულ არგუმენტებს, თუ რატომ არ ღებდნენ კონსტიტუციას, თუ რატომ გათელეს ფეხქვეშ ადამიანის უფლებები და რატომ დააყენეს თავი კანონზე მაღლა. ამისი, მე მგონი, ეს სადავო არც არის და დღესაც ხედავთ იგივეს, რომ პრეზიდენტს მიაჩნია, რომ კონსტიტუციის დარღვევა შეიძლება გამართლებული იყოს იმით, რომ ის ეხმარება ქვეყანას ევროინტეგრაციის პროცესში. ხო, მაგაზეც გადავიდეთ. ეხმარება თუ არა? მე კი არ მეპარება ეჭვი, როგორც ჩანს, თავად ეპარება ეჭვი, იმიტომ რომ როგორც ეთერში ასევე სხვადასხვა საჯარო ტრიბუნიდან მან თქვა, რომ საქართველოს არიმსახურებს, მართალია საქართველოს არიმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ნუ პერიფრაზი რომ გავაკეთოთ მარტივი, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ მივიღოთ ეს სტატუსიო. დაახლოებით ეს იყო პრეზიდენტის მჯერა და ეს იყო პრეზიდენტის დამოკიდებულება საკითხთან. ამიტომ ჩვენ თვლით და მთავრობამ ასე შეთავაზა. ანუ ახლა პრეზიდენტი პროცესს აზიანებს. ნახეთ მარტივია მაგაზე პასუხი. ვისაც თვითონ არ ჯერა გულისიღრმეში და ვისაც ბოლომდე არ ჯერა, რომ საქართველოს მისი საზოგადოება და ხელისუფლება იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ის რა თქმა უნდა ვერცხობს ვერ დაარწმუნებს ამაში. შესაბამისად ეს ერთი პასუხი თქვენს კითხვაზე. მეორე პასუხი არის რომ მიუხედავად იმისა რას ფიქრობს და რა მიზანი აქვს პრეზიდენტს ნებისმიერ შემთხვევაში კონსტიტუციის დარღვევას არანაირი გამართლება არ შეიძლება ჰქონდეს და ყველამ დღეს და მომავალში თავისი საქმე მათ შორის ის რის ძალიან შეერა და მიაჩნია რომ ქვეყანას შეიძლება ის ძალიან გამოადგეს უნდა გააკეთოს კონსტიტუციის დაცვით ვიმეორებ ჩვენ გვაქვს ძალიან ძიმე გაკვეთილები მიღებული თუ სად მიიყვანა ქვეყანა იმან რომ ლიდერები თვლიდნენ რომ მათ რას მიაჩნდა სწორად ის კონსტიტუციაზე მაღლა და კანონზე მაღლა იყო. ეს ფიქრობთ რომ პრეზიდენტი ამ პროცესს აზიანებს მაგრამ იმპიჩმენტის პროცესი დააზიანებს თუ არა ამ მიზანს რომელიც ეხება კანდიდატის სტატუსს რადგან გარკვეულწილად გამოიწვია უარყოფითი რეაქციებიც როდესაც ოცნებამ დაიწყო იმპიჩმენტის პროცესი. მაგაზე ძალიან მოკლედ გიპასუხებთ. იყო სპეკულაციები რომ თითქოს იმპიჩმენტი რაღაც არ ჯდება ევროპულ ღირებულებებში თუ ევროპულ დემოკრატიაში. პირდაპირ გეტყვით, რომ იმპიჩმენტი არის დემოკრატიის ნაწილი და იმპიჩმენტის ძალიან ბევრი მაგალითი გვახსოვს ჩვენ, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. მე შემიძლია კონკრეტული მაგალითები მოგიყვანოთ იმ ქვეყნებიდან. მაგრამ ახლა და ამ დროს ეს პროცესი ზიანდება? ანუ უყურეთ ზუსტად ეს დიალოგი ჩვენ ადრეს მოგვისმენია, აი მაგალითად სასამართლოებზე.
მეუბნებოდნენ ოპონენტები, რომ რა დროს ეს სასამართლო, რა დროს იყო ეხლაო, ესო სხვა დროს შეიძლებოდა ამის ჩატარებაო. Ანუ უყურეთ, ჩვენი ოპონენტები უშვებენ იმას, რომ კონსტიტუცია და კანონი თუ დაირღვევა, ან ვინმე დანაშაულს თუ ჩაიდენს, სასამართლო ან კანონის დამცველი უნდა მივიდეს და პოლიტიკურ პარტიებს ან ვინმეს კითხოს, რომ ისეთ ამაზე რომ ჩვენ სამართალი დავაყენოთ და სამართალი მართლმსაჯულება განხორციელდეს, ერთი თქვენთვის თუ იქნება ამ დროს მისაღებიო. Ანუ გამოდის, რომ კონსტიტუცია, კანონი და მართლმსაჯულება უნდა დაელოდოს პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ პროცესებს. ეს არ არის ევროპული სახელმწიფო. ევროპული სახელმწიფო შენდება მხოლოდ და მხოლოდ კონსტიტუციის და წესების დაცვით და გეუბნებით. წარსულში ამან საქართველო მიიყვანა ძალიან ბევრ და ძალიან დიდ ტრაგედიებთან და კრიზისებთან. ჩვენ არ გვინდა, რომ მომავალში სახელმწიფო ინსტიტუტებმა და პოლიტიკურმა ლიდერებმა იმის უფლება მისცენ თავს, რომ ისინი კონსტიტუციაზე მაღლა დგანან. ეს არის და ეს. ამას ემსახურება ორაზროვანი ფრაზები. რას ემსახურება? სალომე ზურაბიშვილი ვერ ხვდება, შეიძლება დააზიანოს პროცესი თუ შეგნებულად აკეთებს ამას. ერთი მხრივ აჩვენებს, რომ ის იბრძვის ევროპული მომავლისთვის, მეორე მხრივ კი აკეთებს ისეთ განცხადებებს, რომ შეიძლება შემაფერხებელი იყოს. გიპასუხებთ, თქვენი შეკითხვას მოიცავ და ამ რაიცელს და ქალბატონი მაგას მეკითხება ახლა პირდაპირ. ანუ რეალურად ამ პროცესში დიახ, ნებისმიერი შეუთანხმებელი მოქმედება, დაპირისპირების დემონსტრირება და მით უმეტეს კონსტიტუციის დარღვევის დემონსტრება, რა თქმა უნდა, აზიანებს საქართველოს პოზიციებს და აქვე უნდა განმარტოთ, რომ არავინ არ უნდა გაიგოს ეს ისე, როგორც ცდილობდა ამის წარმოჩენას ოპოზიცია და მისი მედია, რომ თითქოს პრეზიდენტი რაღაც საქმეს აკეთებს, რომელიც მას ევალება და მთავრობა ან პარლამენტი ამას უშლის. ეს ასე არ არის. ანუ კონსტიტუციით და წესებით საგარეო პოლიტიკას წარმართავს მთავრობა და თუ პრეზიდენტი ამას ჩაერთვება, აუცილებლად უნდა აიღოს თანხმობა. მაგრამ პრეზიდენტი იგივე კონსტიტუციას იშველიებს, როდესაც ის ამბობს, რომ ევროინტეგრაცია არის ზუსტად კონსტიტუციაში ჩაწერილი და ეს არის ყველას მოვალეობა, მათ შორის ჩემი. ამ არგუმენტების საპასუხოდ მართლაც არის, მართლაც არის ეს ჩანაწერი, თუმცა ეს ჩანაწერი აპრიორი 100%-ით გულისხმობს იმას, რომ ყველამ ევროინტეგრაციის უნდა იმუშაოს თავისი მანდატის ფარგლებში და არა კონსტიტუციის დარღვევით. ანუ ამაზე მე ვფიქრობ, რომ პირველ კურსელი იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებიც კი ამ უწურავ პასუხს გასცემდნენ, არა თუ ადამიანები, რომელიც კანონშემოქმედებით პროცესში იყვნენ არ არიან ჩართული. თქვენ არ გაქვთ 100 ხმა. გადაარჩენს თუ არა ოპოზიცია სალომე ზურაბიშვილს და რა ფასად გადაარჩენს? დიახ. Ну, хедаут პირველ რიგში, რომ ქალბატონ პრეზიდენტზე არის ერთი პოლიტიკური ზეწოლა, უკვე საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს პოლიტიკური ზეწოლა. მეორე, მასთან არის პოლიტიკური ვაჭრობის თელობები და ასევე არიან ძალები, რომელიც მას სთხოვენ გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. თუმცა თუ დავაკვირდებით, ეს პოლიტიკური ბანაკი, ოპოზიციური პოლიტიკური ბანაკი და მათი მფარველები და მეგობრები საზღვარგარეთ როგორ მოქმედებენ. ანუ პრეზიდენტს აიძულებენ, სთხოვენ თუ ზეწოლას ახდნენ, რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგას, უკრავენ ტაშს 5 წუთის განმავლობაში და შემდეგ, როგორც კი პრეზიდენტი აქედან გარკვეულ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, სიმპათიებს მიიღებს და პოლიტიკურ მხარდაჭერას მიიღებს საზოგადოებაში, თვითონვე შემდეგი ერთი თვის განმავლობაში პრეზიდენტს ესხმიან თავს და რაც პრაქტიკულად აქედან პრეზიდენტმა მხარდაჭერა მოიპოვა, იმ ყველაფერს უნულებენ. ეს იმიტომ, რომ ისინი მაინც ბოლომდე და გულისიღმეში თვლიან, რომ იმ შემთხვევაშიც კი, როცა პრეზიდენტი მათ თამაშს თამაშობს, არ შეიძლება რომ ის გაუშვან ბოლომდე საკუთარ სივრცეში და მაქსიმალურად ამუხრუჭებენ და ცდილობენ რომ თავს დაიხურონ. ახლაც იგივე ხდება. დაუკვირდით, ახლაც არის ამის კიდევ ერთი მაგალითი. ანუ პრაქტიკულად მასზე ახდენენ ზეწოლას თან ვინ ეს რომელი ხალხია, უბრალოდ რომ გავიხსენოთ ძალიან მოკლედ, რომელიც პრეზიდენტს აყენებდნენ უმძიმეს პიროვნულ შეურაცხყოფას, მასზე ამბობდნენ, რომ ის არის არაკანონიერად არჩეული და არასოდეს არ ცნობენ მას საკუთარ პრეზიდენტად. ეს ხალხი ჯერ რიცხვს პრეზიდენტის კარზე, თხოვნებს, რომ შეწყალებები გააკეთოს პრეზიდენტმა და ეხლა უკვე მას მიიჩნევენ ნომერ პირველ მოკავშირედ და ევროპული კურსის საუკეთესო დამცველადაც კი აღიარებენ. ეს ხალხი
დღეს პრეზიდენტს პირდაპირ უთვლის, ანუ როცა მას კონსულტაციები ქონდა დახურული ოპოზიციასთან, შიგნით მე არ ვიცი რა უთხრეს, მაგრამ გარედან ნაციონალური მოძრაობა მაწია პირველ დროშა და პრეზიდენტს შეუთვალა, რომ ან შეწყალება ან იმპიჩმენტიო, ეს იყო მათი გზავნილი. გასაგებია, და თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიწყალებს ზურაბიშვილი სააკაშვილს? ვერ გეტყვით, ანუ არ ვიცი, შეიწყალებს თუ არ შეიწყალებს, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს მომავალზე, საქართველოს უსაფრთხოებაზე, საქართველოს მშვიდობაზე და ეკონომიკურ განვითარებაზე ეს გავლენას ვერ მოახდენს. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ჩვენ გავაკეთებს მაქსიმუმს, რომ ამან არ დააზიანოს ჩვენი ქვეყნის მომავალი. ეს სააკაშვილის პოტენციალურ შეწყალებას სააკაშვილი პრინციპში, სააკაშვილი უკვე როგორც ლიდერი შეიძლება ითქვას, რომ დასრულებულია. მან აჩვენა, რომ არ არის ლიდერი და მისი თანაპარტიელებისგან განსხვავებით აჩვენა, რომ ორი თვეც კი არ შეუძლია პატიმრობაში დახოს იმ ძიმე დანაშაულებზე, რაშიც იყო მჟავდებული, მაშინ როდესაც მისი მეგობრები წლობით გახსოვთ თქვენ პატიმრობაში იმყოფებოდნენ. ეს მისმა პარტიამ დაინახა, რომ ეს სინამდვილეში ეს ადამიანი, რომელსაც ლეგენდები დადიოდა, რომ ეს იყო თითქოს ყველაზე მამაცი, რომ თითქოს ის მტერს ხვდებოდა და ტანკებს აღუდგებოდა, წინა მტერს ხვდებოდა შიშველი ხელები და ასე შემდეგ, დაინახა კიდევ ერთხელ საზოგადოებამ, ანუ გორში თვითფრინავის ხმაზე გაქცევის მერე, აი ამ ხელა პაუზის მერე კიდევ ერთხელ დაინახა საზოგადოებამ, რეალურად მათი ლიდერი არ არის ლიდერი და შეიძლება ის ყველაზე სუსტიც არის იმ პოლიტიკოსებს შორის, რომელიც პასუხისგებაში მიესწრნენ სხვათა შორის დანაშაულებზე, რასაც პოლიტიკური სააკაშვილი ხელმძღვანელობდა. ანუ ის რეალურად როგორც ლიდერი დღეს არის ყველაზე დაბალი პოლიტიკური ძალის მქონე, მას ჩამოართვეს ლიდერობა და მისი მემკვიდრეობის გადანაწილების პროცესის აგერ-აგერ ხედავთ, რომ თავდება. ეს არის ბანკის თემაზე გადავიდეთ. ეს არის პარტია, პარტიული თანამდებობა, ეს არის გავლენები მედიაზე და შავი ფულის როგორც ჩანს. საინტერესოა პრეზიდენტის დატვირთვა და როლი მთელ ამ ისტორიაში, რომელიც ეროვნულ ბანკს უკავშირდება, რა ფუნქციას შეასრულა მან, მაშინ როდესაც ოპოზიციის კრიტიკაც დაიმსახურა და შემდეგ რა თქმა უნდა იმ დესტრუქციული პროცესების აგორების მცდელობაზეც უნდა ვილაპარაკოთ, რომელიც ჰქონდა ოპოზიციას, მაგრამ საბედნიეროდ ეს გეგმა ჩავარდა. დავიწყოთ პრეზიდენტით, აი რა განცხადებები აკეთა, რა გადაწყვეტილებები მიიღო ამ დღეების განმავლობაში? პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ძალიან რთულია მოახერხო, რომ მართველი გუნდიც და ოპოზიციას გაკრიტიკებდეს. ანუ საქართველოში ძალიან რთულია, რომ ეს მოახერხო და დღეს სწორედ ამ პოზიციაშია ქალბატონი პრეზიდენტი. რაც შეეხება ეროვნულ ბანკს, ჩვენ რაც უთხრათ მოქალაქეებს, პირველ რიგში არის ის, რომ ეროვნული ბანკი განაგზობს სტაბილურად და ნორმალურად ფუნქციონირებას. პარლამენტმა მიიღო აბსოლუტა სწორი და დამაჯერებელი გადაწყვეტილება დაასრო მოსალოდნელ პოლიტიკურ კრიზისს და განმუხტა კრიზისი, როდესაც საბჭოში განამწესა ორი ახალი წევრი, მაგრამ ნამდვილად იყო მცდელობა, რომ მომხდარიყო ბანკის პარალიზება, ეროვნული ბანკის პარალიზება და ამით დაზიანებული იყო საქართველოს საბანკო სისტემა მთლიანობაში. ეს რისთვის ჭირდებოდა? ნუ გვესმის, ამას ჰქონდა ორი მიზანი: ერთი, რომ ქვეყანაში დაწყებულიყო პანიკა საბანკო სისტემაში და ისიც, რომ ეს მილიონობით ადამიანს ეხება ეს თემა, და მეორე, რომ საქართველოს რეპუტაცია და იმიჯი კიდევ ერთხელ როგორმე დაზიანდეს. მაგრამ ამის საპირისპიროს ამტკიცებენ ხელისუფლების ოპონენტები და მათ შორის პრეზიდენტი, რომ ნათე ტურნავას გადაწყვეტილებამ დააზიანა საბანკო სფერო, როდესაც კონკრეტული განკარგულება გამოსცა და სამომავლოდაც ამ პროცესს დააზიანებს. აი ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ თქვათ? ამასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ქალბატონმა ნათია თურნავამ, როგორც ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა, მიიღო კონსტიტუციასთან შესაბამისი გადაწყვეტილება და შემდეგშიც ხელისუფლებამ ყველა საკვანძო მომენტში მიიღო კანონიერი გადაწყვეტილებები და მოდით ჩამოვთვალოთ. ანუ პირველი, ეს ოპოზიცია ხომ ამბობდა, რომ ხელისუფლება არაპირებს გამოძიების დაწყებას. დაიწყო გამოძიება ხელისუფლებამ? დიახ, დაიწყო. ეს ოპოზიცია ხომ ამბობდა, რომ ხელისუფლებას არ უნდა, რომ მოქალაქეობა შეუწყდეს ბატონ ფარცხალაძეს? გამოსა თუ არა იუსტიციის სამინისტრომ დასკვნა, რომ მოქალაქეობის შეწყვეტა არის ამ დროს სწორი გადაწყვეტილება და მიაწოდა ეს პრეზიდენტს? დიახ, გამოსა. შესაბამისად კანონიერად მოიქცა ყველა ინსტიტუტი, მათ შორის ეროვნული ბანკიც. ვინ არ მოიქცა კანონიერად, შეგვიძლია ახლა მაგაზეც ვიმჟელოთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ დღეებმა დაგვანახა, რომ ქალბატონმა ნათია თურნავამ და ბანკის თლიანმა კოლექტივმა, ვინც იქ დარჩა და ვინც ერთგულია,
თავისი პასუხისგებლობის იმ საკითხის წინაშე, რასაც ქვია ეროვნული ბანკი. ან თავად ეს ორი სიტყვა, ეროვნული და ბანკი, საკმარისია, რომ ადამიანმა თავისი პასუხისგებლობა გაიაზროს, რას ნიშნავს ქვეყნის წინაშე. მაგრამ ფარცხალაძის თემა რომ მოახერხა სტაბილიზაცია. პრეზიდენტი ხელს არ აწერს. მოახერხა სიტუაციის სტაბილიზაცია. ბრძანებულებას, რომლის მიხედვითაც მას მოქალაქეობა შეუწყდება, არგუმენტი დაახლოებით ასეთია, როგორც მისმა მოკავშირეებმა თარგმნეს, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ სურს ფარცხალაძის დასჯა, შესაბამისად მოქალაქეობის შეწყვეტით მას მისი საქართველოში ექსტრადირება გასამართლება იქნებოდა თითქმის შეუძლებელი და ამიტომაც პრეზიდენტმა არ მოაწერა ხელი, რომ ხელისუფლებას არ დაუტოვოს შანსი და მიზეზი იმისა, რომ თქვას, რომ ფარცხალაძე საქართველოს მოქალაქე აღარ არის და ჩვენ ვერ ვახერხებთ მის გასამართლებასო. ანუ და ორი დღის წინ როცა ამბობდა, რომ გამომიგზავნეთ დასკვნა მოქალაქეობა უნდა შეუწყვიტო, ეს არგუმენტები სად იყო მაშინ? Ну, როგორცაც გადაიფიქრა. რატომ გადაიფიქრა, ეს არის საინტერესო. რატომ შეცვალა პოზიცია? ზუსტად ამაშია საქმე. როდესაც 100,000-ობით ადამიანი ირჩევს პოლიტიკურ თანამდებობაზე პოლიტიკოსს, ირჩევს იმიტომ, რომ მას მისგან ელოდება თანმიმდევრულ და პრინციპულ გადაწყვეტილებებს. და როცა ერთ კვირაში სამი სხვადასხვა გადაწყვეტილება არსებობს, ეს ხედავს საზოგადოება, რომ ერთი მომეცი დასკვნა მე უნდა შეუწყვიტო მოქალაქეობა, მეორე მე არ უწყვეტ მოქალაქეობას და მესამე ისეთ რა ჯერ არ ვიცი უწყვეტ თუ არა, სამთვიან ტაიმაუტს ვიღებ. ამას როდესაც მოქალაქეები ხედავენ, ბუნებრივია მათ ეკარგებათ ნდობა იმ კონსტიტუციური ინსტიტუტის მიმართ, ვინც სამი სხვადასხვა გადაწყვეტილება მიიღო ერთ კვირაში, ეს ერთი. ახლა მეორე, იურიდიულადაც მოქალაქეობა შეუწყვეტ თუ არა, ჩვენს ტერიტორიაზე ადამიანმა, საქართველოს იურისდიქციაში ადამიანმა თუ დანაშაული ჩაიდინა, ეს მას არათავისუფლებს პასუხისგებლობისგან. ეს მეორე. და მესამე, სინამდვილეში რა დატვირთვა აქვს ფარცხალაძის საკითხის გახანგრძლივებას? ერთადერთი დაუკვირდით, რა არის, კვლევები ავიღოთ, რა არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს არის ნომერ პირველი თემა, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ეს არის სოციალური და ეკონომიკური თემები, დასაქმება. ეს არის ევროინტეგრაცია. ეს არის სამუშაო დღის წესრიგში ბიუჯეტის ცვლილებები, რომელიც ეხება ჯანდაცვას, რომელიც ეხება პენსიების ზრდას, მაგრამ ფარცხალაძის უმძიმესი ბრალდება წარდგენილი, რაც ნახეთ განცხადებაში. ეს არის აგენტობა, FSB-ს აგენტობა და ის იყო ყოფილი მთავარი პროკურორი. ეგეც განვიხილოთ დეტალურად, მაგრამ ნახეთ, ოპოზიცია მთელი ორი კვირის განმავლობაში ლაპარაკობს ერთადერთზე, ადამიანზე, რომელიც 10 წლის წინ იყო საჯარო სამსახურში და რომელიც არ არის მოქალაქეების თვის საინტერესო 10 საკითხშიც კი. ანუ თქვენ გესმით, რამდენად დაშორებულია ეს ოპოზიციური ბანაკი და შესაბამისად მათთვის ჟანგბადის და წყლის მიმწოდებელი ადამიანის რეალობას. ანუ ისინი პოლიტიკურ ოფსაიდში არიან, შესაბამისად ვინც ეს თემა დაუტოვა ოპოზიციას ზედაპირზე, ჩათვალეთ, რომ ის ოპოზიციას აძლევს საშუალებას, რომ მან თვიდან თვემდე აი ესეთი თემებით გაიტანოს თავი, იმიტომ რომ ამ ხალხს ჩვენ ვერ ვხედავთ პოლიტიკურ დებატებზე, ვერ ვხედავთ მინისტრის საათებზე, ვერ ვხედავთ კანონების განხილვებზე, რამე აი ამ 10 თემაზე, რაც ჩვენ მოქალაქეებს აინტერესებს, მოეტანოთ და ეთქვათ, რომ აი ეს ასე ჯობია, ანუ მოქალაქე დღეს ნახეთ უკიდურესი პოპულიზმი, ანუ პოპულიზმი რო იყოს ოლიმპიური სახეობა, ალბათ ბატონი ვაშაძე გახდებოდა ჩემპიონი დღეს რაში. ანუ საქართველოს ეკონომიკურმა ზრდამ მოგცა საშუალება, რომ გავზარდოთ მიმდინარე, ანუ ამ წლის ბიუჯეტი თითქმის 9 მილიარდით. ხვდებით ხო? და არის ძალიან ბევრი მიმართულება, იქ სტიქიებით დაზარალებულ მოქალაქეებს ჭირდებათ დახმარება, იქ პენსიები არის გასაზრდელი, იქ ჯანდაცვაში შეგვიძლია რომ პროგრამები დავიწყოთ, თქვენ ნახეთ ხომ მშობლების რამდენიმე მიმართულებით ითხოვენ ახალ მედიკამენტებს თუ დახმარებას, იქ ძალიან ბევრი პრობლემა რეგიონებში, ინფრასტრუქტურული თუ სოციალური, და ნახეთ ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა, როგორ გადავანაწილოთ ეს 9 მილიარდი, რაც საქართველომ მიიღო ეკონომიკური ზრდით და პრემიერ-მინისტრის მთავრობის ხელისუფლების წარმატებული პოლიტიკით, და გამოდის დღეს ოპოზიცია და ამბობს, რომ ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუჭერ ხარს ბიუჯეტის გაზრდასო, თუ მთელი ეს ფულიო პენსიონერებისთვის, პენსიების ზრდას
მოხმარდება. თქვენ გესმით, ანუ ეს არის წმინდა წყლის პოპულიზმი და ამ ადამიანებს არაფერი საერთო არ აქვს, საერთოდ. საერთოდ არ აქვს გათავისებული არანაირი ემპათია არ აქვს რომელიმე პენსიონერთან, იმიტომ რომ ქართული ოცნება იყო ხელისუფლება, რომელმაც პენსიების დის თემა პოლიტიკური დღისასიკში დაამთავრა და თქვა, რომ პოლიტიკოსები კი არის ვაჭრებენ პენსიების ზრდით ყოველ წლის ბოლოს. არამედ პირდაპირ ამბობთ, რომ პენსიები ზრა იქნება მიბმული ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე, ანუ ინდექსაცია გავაკეთეთ. არ ჭირდება მაგას თალაკოძის თუ ვიღაცის თანხმობა. თავის გატანაზე ლაპარაკი არ იყო ფარცხალაძის თემაზე და ეროვნული ბანკის თემაზე. ოპოზიცია ეცადა, რომ გარკვეული მღელვარება ქუჩაში წამოეწყო. იყო თუ არა ეს მსგავსი სცენარისა, რაზეც ილაპარაკა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. და რატომ ჩავარდა ესეც იყო მნიშვნელოვანი. ეს ანუ ლოკალური საკითხები განვიხილეთ, ახლა დიცორაჩი შევხედოთ რა ხდება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აკეთებს ოფიციალურ ბრიფინგს და თავის საზოგადოებას ეუბნება, რომ მოკლედ არის მცდელობები და კონკრეტული ორგანიზატორები გამოკვეთილი, რომელთაც უნდათ რომ ქვეყანაში ძალადობრივი პროცესები წაახალისონ და რაიმენაირად არჩევნების ყუთის გვერდის შემოვლით ხელისუფლებაში დაბრუნდნენ. და ჩვენ ამაზე მოკლედ გამოძიება დავიწყეთ და ვიზრუნებთ, რომ ამის პრევენცია გავაკეთოთ. ეხლა ნახეთ, ეს ოპოზიცია გამოდის პირველი საათებში, ეს თემა გადააქვთ სახუმარო რეჟიმში. ანუ თქვენ ხო ისინი ამბობენ, რომ ყოველთვის რუსეთში იწერება მსგავსი სცენარები, როდესაც ახსენებია აფეთქება და ისე დაიწყეს სიცილი. ანუ ხო გაგიგეთ ფრაზა ქართულში, სიმწრის სიცილი ჰქონდაო სახეზეო. აი ეგეთ სიმწრის სიცილი დაიწყეს თავიდან, უნდათ რომ რაღაც სახუმარო ჟანრში გადაეტანათ ეს ბრიფინგი. მერე თქვენს რომ ესო მე რამდენად უნდა თქვასო სუსმაო, რომ ახო გადატრიალები მზადდებაო, რაღაც საბურავები გაიხსენეს, ამორტიზატორები გაიხსენეს და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად რაც არ გაიხსენეს არის ის, რომ პარლამენტზე ძალადობრივ თავდასხმას რო ახორციელებდნენ და სახელმწიფომ რო აკვეთა ეს და პასუხისგებაში რომ ისა ხალხი, ეგ არ გაახსენდათ. არც ის არ გაახსენდათ ცესკოს რო ესხმოდნენ თავს და სავარაუდოდ ბიულეტენების განადგურება რო უნდათ და არჩევნების არალეგიტიმურად გამოცხადება, მაგაზეც რო იმოქმედა სახელმწიფომ და პასუხისგებაში მისცა ხალხი, ეგეც არ გაახსენდათ. ხალხს უთხრეს რომ ესაო ხელისუფლება ყოველთვის ლაპარაკობს, მაგრამ არაფერ რეაგირებას არ აკეთებსო. როგორ არ აკეთებს? ძალიან კარგადაც აკეთებს რეაგირებას და რეაგირება რო არ ყოფილიყო, იმ პარლამენტსაც გადაწვავდნენ და იმ ბიულეტენებსაც გადაწვავდნენ ცესკოში. და დღესაც ამზადებენ იგივე სცენარს. ეს არ გამოუვიდათ ეს სახუმარო ექსპერიმენტი. მეორე დღეს უკვე დაიწყეს ახალი სიმღერა, ახალი პოლიტიკური სიმღერა, რომ პირდაპირ დაადასტურეს ბრიფინგი, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გააკეთა. ანუ ერთმა ოპოზიციონერმა თქვა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენო იარაღზეს კი უნდა გავიკრათო ხელიო, თუ ეს ჩვენ სამშობლოს ჭირდებაო. გაიგეთ თქვენ რა თქვა? ანუ იარაღზე უნდა გავიკრათ ხელიო, თუ ჩვენ სამშობლოს ჭირდებაო. ანუ სამშობლოს ყველაზე მეტად რაც არ ჭირდება დღეს არის იარაღზე ხელის გაკვრა თან სამოქალაქო დაპირისპირებაში. და მეორე თქვა საერთოდ, რომ რა თქმა უნდა, აბა რაო, ყველა უნდა დავირაზმოთო, აგერ პატიმრობიდან განაცხადა და პირდაპირ დაადასტურა ეს გამოძიება. და მე დარწმუნებული კიდე იქ ბევრი არიან, რომელსაც ვერ გაბედეს ამის საჯაროდ დადასტურება, მაგრამ გულში ყოველდღე ადასტურებენ და საქმე ყოველდღე ადასტურებენ. ასე გიბერ სცენარი არსებობს, მაგრამ რესურსი თუ არსებობს, ადამიანები დააშინეს, მაგრამ არავინ არ გამოვიდა. ძალიან ხილას უნდა ვიყოთ. მე საერთოდ არ მეცინება ამ ამბავზე და მოქალაქეებსაც იგივე ხო არ გაეცინოთ ამ ამბავზე, იმიტომ რომ ეს ხალხი მართლა წამსვლელია მაგაზე. და საზოგადოების მხარდაჭერის გარეშე შეიძლება რომ რანაც შეიძლება ანუ ძალადობასა პროვოკაციას დიდი საზოგადოური მხარდაჭერა არ ჭირდება, ჩვენ გვანახავთ რომ საზოგადოური მხარდაჭერა ჭირდება რევოლუციას, კი ბატონო, ჭირდება ხელისუფლების სრულებას არჩევნებით, კი ბატონო, მაგრამ ამის იმედი მაგათ არ აქვთ, ამათ უნდათ რომ აი რაცეც იყო ლაპარაკი იქ, ვიღაცას რამე დაუშავონ, იქ რაღაც ცეცხლი გააჩინონ, იქ ღობეს შეახტნენ და რაღაც დაიყვინონ და უნდათ აი ამ დონეზე საზოგადოება მოატყუონ. ხო, არ გამოვა. ცოტა დრო რჩება ამიტომ ეს არ არის ის საქართველო, რომელიც იყო 10 წლის წინ. რომელიც სუსმა, რომელზეც სუსმა განცხადება გააკეთა, იყო მიბმული კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. რა მოლოდინი გაქვთ კანდიდატს?
კანდიდატის სტატუსზე, იქნება თუ არა დადებითი პასუხი, უკვე ცნობილია დაახლოებით თარიღი, ეს 31 ოქტომბერი მოიაზრება, როდესაც საბოლოო დასკვნა უნდა იყოს ევროკომისიის წარმოდგენილი. Მადლობა. Ну, ალბათ მოლოდინი იქნებოდა ძალიან სუსტი სიტყვა ხელისუფლებისთვის, რომ ხელისუფლება რომ მხოლოდ მოლოდინში იყოს, არც თქვენ არ მოგეწონებოდათ არ ჩვენს მოქალაქეებს, მოლოდინები აქვთ რადიკალურ ოპოზიციაში, რომ არ მივიღებთ ამ კანდიდატის სტატუსს, პირდაპირ გათქვეს რატომ და იქაცო დადიოდნენ და არწმუნებდნენ ხალხს, რომ ოღონდ ახლა არ მისცეთ თუ კანდიდატის სტატუსიო და ისიც თქვეს, ხო, რეალურად ჩვენ ვიცით რას ეუბნებოდნენ. ეუბნებოდნენ, რომ ოღონდ ახლა არ მისცეთ კანდიდატის სტატუსიო, იმიტომ რომ არჩევნები მოდისო და ხელისუფლება მოგვიგებს პირწმინდად არჩევნებს. თქვენ წარმოგიგენიათ, ანუ საკუთარი 2-3 მანდატით მეტი რომ იყონ პარლამენტში, ამაზე ცვლიან საქართველოს ევროპულ მომავალს. და ეს არის მათი მოლოდინები, რომ პირდაპირ თქვა ეგრე ბატონმა ჯაფარიძემ, რომ ამით აირევაო სიტუაციაო იანვარშიო, მე რომ ჩვენ მომა შაუდგებით სათავეშიო და მოკლედ გადავატრიალებთ ამ ხელისუფლებასო და ჩვენს გამოვტრიალდებით უკანო რა. ეს იყო რეალურად მაგათი გზავნილი. ეხლა რა მოლოდინი გვაქვს? ჩვენ რას ვაკეთებთ და რა მიგვაჩნია, რომ საქართველო რას იმსახურებს? ანუ ვაკეთებთ იმას, რომ ევროკომისიამ თვითონ ევროკავშირმა ამზაფხულს გამოაქვეყნა შეფასება და თქვა, რომ საქართველო ასოცირებულ ტრიალში არის საუკეთესო. Da, ეს ჩვენ ვიცოდით ერთი წლის წინაც, ამიტომ დღესაც ვიმეორებთ და ჩვენთან ერთად ბევრი ევროპელი პოლიტიკოსი უკვე. Მაგრამ იქნება იგივე შედეგი ახლა ოქტომბერში. ეს ძალიან საინტერესოა, ამაზე საზოგადოება სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ და არ მოვატყუოთ ჩვენი მოქალაქეები, როგორც ეს ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს. აი მაპს რო ხვალ გვაძლევდნენ, მე რო ვერ მივიღეთ მაპი და მაპზე უკეთესად რო გაასაღეს ის უარი, ესე მათ დააზიანეს საქართველოს და დააზიანეს ნატოს. მოატყუეს საზოგადოება და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი იმედგაცრუებას მათ რაღაცა მოიგეს, მაგრამ ჯამში საქართველომ და ჩვენ მოქალაქეებმა წააგეს ესეთი ტყუილები და დღეს ჩვენ სიმართლე უნდა უთხრათ ხალხს. სიმართლე რა არის? საქართველო ერთი წლის წინ იმსახურებდა კანდიდატის კანდიდატის სტატუსის ნაცვლად მიიღო საქართველოს ევროპული პერსპექტივა. მადლობა. უკრაინამ და მოლდოვამ მიიღეს კანდიდატის სტატუსი მაშინ, როცა ამ ტრიოში ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი საუკეთესო. კარგია, ვულოცავთ და გულშემატკივრობთ ორივეს. ეხლა რა მოხდა? საქართველოს რო არ მიიღო კანდიდატის სტატუსი, მოხდა ის, რომ ჩვენი არაკეთილმოსურნე და ჩვენი მოწინააღმდეგე, ჩვენი მტრული ძალები, როგორც საქართველოს, ისე ევროკავშირის, გააქტიურდნენ მომენტალურად. შემდეგივე კვირიდან დაიწყო საქართველოს ევროპული მომავლისთვის, დემოკრატიისთვის და უსაფრთხოებისთვის ძირის გამოთხრა. ეს იგრძნობოდა შიგნითაც, ეს იგრძნობოდა გარეთაც. ეს აზიანებს ევროკავშირსაც და ეს აზიანებს საქართველოსაც. ამიტომ ის პოლიტიკური ფრთა ევროპაში დღეს, რომელიც თulis რო უნდა დაველოდოთ არჩევნებს, რომ კანდიდატის სტატუსით ეს დასუსტებული ოპოზიცია საერთოდ არ მოუკლათო და არ წავაქციოთო, ანუ რეალურად წაქცეულ ოპოზიციაზე ამბობენ. ხო, როცა სხვა რამე ჭირდებათ, ამ ოპოზიციას ვერ გააცოცხლებს ოპოზიციას, რომელსაც ლიდერები არ ყავს, რომელსაც დღის წესრიგი არ აქვს და იმისი დასანქცირებული საკუთარი მოქალაქის საკითხით იკვებება სვავივით თვიდან თვემდე, მაგას ვერ გააცოცხლებს კანდიდატის სტატუსზე უარის თქმა. მაგრამ ის ფრთა ესე ფიქრობს, რომ იქნება, მოდი კიდე ხო არ გადავდოთ ეს სტატუსიო, რომ მორჩეს არჩევნები, რომ მერე ამათ რა გაუძლებს ევროპაში რო ჩამოვლენ. აი ეს ფიქრი არის მაგ ფრთაში, მაგრამ მადლობა ღმერთს, ევროპაში არიან პოლიტიკოსები, რომელიც ფიქრობს ან ერთადერთს, რომ ეს ქვეყანა, ჩვენი მეგობარი ქვეყანა, რომელიც ჩვენთან ერთად იდგა ავღანეთში და უმძიმეს ოპერაციებში მონაწილეობდა, რომელიც ჩვენთან ერთად იდგა სამშვიდობო მისიებში მხარდამხარ და უმძიმეს მისიებს ასრულებდა, რომელიც რეგიონში არის ჩვენი ყველაზე საიმედო პარტნიორი, ეს ხალხი რო ჩვენ კანდიდატის სტატუსის გარეშე დავტოვოთ, რა მოხდება? ის ხალხი ფიქრობს ამას და ამაზე ნერვიულობდა. რა მოხდება? გეტყვით რა მოხდება? მოხდება ის, რომ ჩვენი და ევროკავშირის საერთო მტრები პირდაპირ ამას მიიღებენ გზავნილად, რომ საქართველოს მეგობრებმა მიატოვეს, ესენი უკვე მარტო არიან და იქნება გაორმაგებული შეტევა ჩვენს დემოკრატიაზე, ჩვენს უსაფრთხოებაზე. და შესაბამისად, მე მიმაჩნია, რომ ვინც უჭერს ხარს იქ ევროპაში, რომ საქართველოს კიდე გადაუვადონ ერთი წლით არჩევნებამდე სტატუსი, მერწმუნეთ ის ხალხი არამხოლოდ საქართველოს წინააღმდეგ, ევროპის წინააღმდეგაც მოქმედებს. მადლობა დიდი. მადლობა არჩილ თალაკვაძე, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი.